გამარჯობა. დიდი მადლობა, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან დღეს, მნიშვნელოვან ეთერში მომიწვიეთ და მაქვს საშუალება რამდენიმე საათით ადრე ფაქტობრივად საქართველოს მოსახლეობას მიულოცო ახალი წელი. თქვენის ნებართვით ბარემ მილოცვით დავიწყებ და ჩემი პროფესიიდან გამომდინარე პირველი რასაც უსურვებ ბუნებრივია ეს არის უსაფრთხო გარემო საქართველოს თითოეული მოქალაქისთვის დაცული და უზრუნველყოფილი საქართველოს მოქალაქეები და მე მინდა დაგარწმუნოთ რომ ამ მომავლის შენება ჩვენს ხელშია, ძალა ჩვენს ხელშია, მთავარია ვიგრძნოთ ეს ძალა და სრული სიმძაფრით ავამოქმედოთ 2021 წელს. მე ვფიქრობ რომ პოზიტივის დრო დგება და როგორადაც შევაბიჯებთ 2021 წელს, ისევე გავაგრძელებთ, ასე რომ ვიყოთ პოზიტიურები უკეთესი მომავლის იმედით. ხო, ახლა ყველა არკვევს ვინ იყო 2019 წლის ბოლოს მეკვლე რომ ასეთი 2020 წელი მოგვიტანა. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა, სერიოზულად კი მინდა იმ კითხვით დავიწყო თქვენთან საუბარი, რომელიც პრაქტიკულად ბატონ გია ხუხაშვილისგან ავიღე ინსპირაციად. შეძლებდა თუ არა ოპოზიცია პარლამენტის შიგნიდან იმ საბრალდებო დასკვნის დადებას, რომელსაც იმსახურებს 2020 წლის პოლიტიკური კრიზისი, რომელიც ქართულმა ოცნებამ მოიტანა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ განსაკუთრებით. და ამ საბრალდებო დასკვნას თვითონ გამოიტანდა თუ პარლამენტში გაყალბებული არჩევნების შემდეგ შესვლით საზოგადოება გამოუტანდა ოპოზიციას, როგორ ფიქრობთ თქვენ? ამ კითხვაზე პასუხი მე ვფიქრობ უნდა დავიწყოთ თავად იმ ხელისუფლების შეფასებით, რომელი ხელისუფლების პირობებშიც ჩვენ დღეს ვცხოვრობთ. და როგორია ამ ხელისუფლების დამოკიდებულება საკუთარი ქვეყნისა და ხალხის მიმართ. როგორ მძიმე და ძარ უნდა ჟღერდეს, მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ქართული ოცნება იმყოფება ფსიქოლოგიურ დივერსიულ ომში, საინფორმაციო ომში საკუთარი მოსახლეობის წინააღმდეგ. ამ მოსახლეობაში ბუნებრივია იგულისხმება პოლიტიკური სპექტრიც. ამ ფსიქოლოგიურ დივერსიული ომის მიზანი რამდენიმეა. უпростоად მიზანი ერთია, ეს არის იმგვარი საზოგადოება, რომელსაც არასდროს არ ექნება ერთიანი სახელმწიფოებრივი იდეის გარშემო გაერთიანების რესურსი, ეს არის მთავარი მიზანი და ხერხები ამისა საკმაოდ მრავალფეროვანია, ამაში ნამდვილად ვერ წავართმევთ ჩვენს ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, მახვილგონიერებას, მათ შორის გახლავთ უმთავრესი პრინციპი, ეს არის საზოგადოებაში კარგად ცნობილი დაყავი და იბატონეს პრინციპი. სწორედ ეს არის ქართული ოცნების ერთ-ერთი მთავარი იარაღი საკუთარი ხალხის წინააღმდეგ, რაც გამოიხატება იმაში, რომ საქართველოს საზოგადოება დაყოს ერთმანეთთან ფაქტობრივად მტრულად განწყობილ ნაწილებად, იმგვარ ნაწილებად, რომელთაც ერთმანეთთან მისასვლელი გზა არ ექნებათ, ერთმანეთის გასაგონი ყური არ ექნებათ და შესაბამისად ამგვარი საზოგადოება ვერასდროს გამონახავს ერთიან სახელმწიფოებრივ იდეას, ვერასდროს დადგება ერთიან პლატფორმაზე, რამაც ეს ქვეყანა ჯერ გაჭირვებიდან უნდა ამოიყვანოს და შემდეგ უკვე გამარჯვებისკენ წაიყვანოს და ამავე რიგში დგას და ეხლავე ამავე რიგში დგას პოლიტიკურ სპექტრთან ქართული ოცნების ურთიერთობაც და ეს გამოიხატება იმაში, რომ ქართული ოცნებისთვის პოლიტიკური სივრცე დღემდე იყო სავაჭრო დახლი. ჩვეულებრივი დახლი, სადაც ყველა პოლიტიკოს, ყველა პოლიტიკურ ჯგუფს ჰქონდა თავისი წონა და ფასი. და რაც 2020 წელმა აჩვენა, მოდით მე ყველაფერს პოზიტიურ კონტექსტში შევხედავ, სხვა თუ არაფერი რამდენიმე საათია ახალ წლამდე დარჩენილი. და კარგი რაც აჩვენა, უდავოდ კარგი, ეს აჩვენა ის, რომ ქართულ პოლიტიკაში თურმე არამც თუ ვიღაცეები არ იყიდებიან, საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ აი ამ მრავალფეროვან და თითქოს და დაშილ სპექტრში, პოლიტიკურ სპექტრში ძალიან ძნელი აღმოჩნდა იმგვარი ადამიანების ნახვა, რომლებიც საკუთარ ამომრჩეველს გაყიდიდნენ და საკუთარ პრინციპებს გაყიდიდნენ და ეს არის, მე ვიტყოდი, უმნიშვნელოვანესი მიღწევა მათ შორის ამომრჩევლისთვისაც. თქო, ბუნებრივია ოპოზიციამ საკუთარი თავის პოზიციონირება სწორედ ამ კონტექსტში უნდა შეძლოს, ხო? არა ისე რომ ხმები ვერ დაიცვეს და დამარცხდნენ და უკაცრავად პასუხია და ეხლა უფასო მოტირილების როლში ბუხართან არიან მიმჯდრები. არა, ბატონებო, მათ შეძლეს მორალური სახის გადარჩენა. საკუთარი პრინციპები დააყენეს ძალიან დიდ სდუნებაზე დაამერწმუნებით, მაღლა, რასაც მილიონობით თანხის შეთავაზება ერქვა ალბათ, ყოველ შემთხვევაში დიდი ქუში რო იქნებოდა ჩამოსული, ეჭვი არავის ეპარება და მეორეს მხრივ ძალიან სერიოზული ტერორი და შანტაჟი ასევე რიგი პოლიტიკოსებისა აღარ ასე ვთქვათ ჩამოუყვები ახლა
დეტალებს. ასე რომ ამ თვალსაზრისით იყო ნამდვილად იყო გამძლეობის დიდი გამოცდის, მაგრამ ამავე დროს გამძლეობის წელი. შუის გაკრეფის პოლიტიკა რომ აირჩია ბიძინა ივანიშვილმა ეს იმთავითვე იყო ცნობილი. ეს პირდაპირ მისი მოწოდება იყო პოლიტიკაში შემოსვლისთანავე. მაგრამ ფაქტია რომ რაღაც საზოგადოებამაც თითქოს რაღაცნაირად დაუჯერა მას. თავიდან ის პოლიტიკაში შემოვიდა როგორც ქველმოქმედი მილიარდერი და ახლა ხელში შეგვჭა რუსი ოლიგარქის ავტოკრატიული სახელმწიფო, რომელსაც დემოკრატიასთან ძალიან ცოტა რამ აკავშირებს მათ შორის ხელისუფლებისგან თავისუფალი მედია და არჩევნები. რა უნდა ქნეს საზოგადოებამ იმისთვის, რომ ერთმა კაცმა არ გაიმარჯვოს საზოგადოების მცდელობებზე, რომ შეინარჩუნოს სახელმწიფოებრიობა. ქალბატონ ხათუნა, ფაქტია, რომ პანდემიის პირობებში 2 მილიონი საქართველოს მოქალაქე ჩადგა რიგში და ხმა მისცა არაქართულ ოცნებას. მან ხელისუფლებას მიუთითა კარისკენ, მაგრამ ხელისუფლება არ გავიდა ამ კარში და ჩვენ ახლა ქვეყანაში გვყავს პარლამენტი ერთპარტიული და ხელისუფლება, რომელიც უმცირესობაშია. აი ესეთი პარადოქსული ქვეყანა ვართ ჩვენ. და რამ უნდა გადატეხოს ეს კრიზისი? როგორ ფიქრობთ თქვენ? ისევ საზოგადოებამ თუ პოლიტიკოსებმა, რომლებიც ჯერჯერობით ფაქტია ყოველ შემთხვევაში სახეზე, რომ ჯერჯერობით ერთად არიან და პარლამენტი ერთპარტიულია. მომავალ წელს როგორ განვითარდება პროცესები, ამაში ჩვენი წილი პასუხისმგებლობა გვაქვს ყველას. ყველას აბსოლუტურად პოლიტიკურ სპექტრს, ხელისუფლებას თავისთავად, მაგრამ აგრეთვე ოპოზიციას და საზოგადოებას მთლიანად. ეს ექსტრაორდინალური სიტუაცია, ამდენად რთული წელი მართლაც დავეთანხმები მე გიას, მე არ მახსენდება, მათ შორის აფხაზეთის ომის წლებში, სამოქალაქო ომის დროსაც კი, როცა ამდენი პრობლემა შიდა თუ გარე ერთად არის თავს მოჯარული, მაგრამ სწორედ ეხლა გვჭირდება მაქსიმალური კონსოლიდაცია ნებელობის, ინტელექტის, გონების და შრომის. და მე რამდენიმე მიმართულებას გამოვყოფდი. უპირველეს ყოვლისა, რაც უნდა გააკეთოს პოლიტიკურმა სპექტრმა, ეს არის ისარგებლოს, გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, იმ შესაძლებლობების ფანჯრით, რომელიც გვეხსნება ბაიდენის ადმინისტრაციის ხელისუფლებაში მოსვლით. მოგეხსენებათ, რომ ბაიდენმა უკვე დაანონსა დემოკრატიის დიდი ფორუმი, სადაც ფაქტობრივად ის პრეზიდენტობას იწყებს დემოკრატიის აღორძინებით, დემოკრატიის ცნების, დემოკრატიის პრინციპის აღორძინებით დემოკრატიის ექსპორტით მთელს მსოფლიოში, რომელიც არის ამერიკის დამფუძნებელი მამების მთავარი იდეაც მსოფლიოსთან კავშირისთვის. ამიტომაც ვამბობ, რომ ეს ჩვენთვის არის უნიკალური შესაძლებლობების ფანჯარა და ვინ უნდა მიიღოს ეს შემოთავაზება ამ ფორუმში საქართველოს დღევანდელმა ხელისუფლებამ, ქალბატონ ხათუნა? თია, საქართველოს დღევანდელი ხელისუფლება, საქართველოს მოსახლეობა და საქართველო არ არის. ის არის საუკეთესო შემთხვევაში საქართველოს მოსახლეობის გარკვეული ნაწილის მიერ არჩეული, რომელიც მცირე ნაწილის მიერ ვიდრე ოპოზიცია. კი ბატონო, რომელიც პრინციპულად ემიჯნება დანარჩენ მოსახლეობას. ხო, სხვა თუ არაფერი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდ ნაწილს ამომრჩევლის ფაქტობრივად ხმის უფლებას აძლევს, ართმევს უკაცრავად, როდესაც კრძალავს კანონ პროექტები შეიტანა პარლამენტში, მოგეხსენებათ, ერთი ოპოზიციურ პარტიას კრძალავს ყველაზე მსხვილს და მეორე კანონ პროექტი და მთელ დანარჩენ ოპოზიციურ სპექტრს ჟანგბადს უკეტავს. ამიტომაც დავარქვი მე ქართულ ოცნებას პოლიტიკური კორონა, იმიტომ რომ როგორც კორონა ებრძვის ადამიანების ჟანგბადის გადაკეტვის გზით, ასევე ქართული ოცნება პოლიტიკურ სპექტრს ებრძვის ჟანგბადის გადაკეტვის გზით. ანუ დაფინანსებას უწყვეტს, ხო? და შესაბამისად ქართული ოცნება ვერაფრით ვერ იქნება საქართველოსთან გაიგივებული და ისედაც ვერც ერთი ხელისუფლებასა და სახელმწიფოს შორის ტოლობის ნიშანს ვერ დავსვამთ, ხო? ამიტომაც მთავარი არის ის, რომ პროაქტიული ზედმიწევნით აქტიური წელი უნდა დაიწყოს და ოპოზიცია უნდა გამოერკვეს საღათას ძილისგან. მან წააგო უზარმაზარი ფრონტი, სადაც მას მოგებული ქონდა და უპირატესობა ქონდა 8 წლის განმავლობაში. ეს არის დასავლეთის ფრონტი, პირობითად თუ ვიტყვით. და მან ეხლა ძალიან შემჭიდროებულ ვადებში, მანამ სანამ თუნდაც ეხლავეა ეს დასაწყები, სანამ დაუშვათ 20 იანვარს ფიც დადებს ამერიკის პრეზიდენტი, ხო, იმიტომ რომ მას მართლა ძალიან ბევრი პრობლემა დახვდება. იქ და ამიტომაც საქართველოს ოპოზიცია მომლოდინეს რეჟიმში არ უნდა იყოს, არავინ არაფერს არ გვაჩუქებს ჩვენ. მით უფრო რომ აი გუშინ გამოქვეყნდა კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელმაც
რომლითაც ამერიკამ ქართულ ოცნებას მოუზომა სამთვიანი ვადა, 1 იანვრიდან იწყება ათვლა, როდესაც მან ფაქტობრივად უნდა ჩააბაროს გამოცდა დემოკრატიაში და კანონის უზენაესობაში. ეს უპრეცედენტო რამ გახლავთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ის ვერ მიიღებს 132 თუ 127 მილიონ დოლარს. ამ შემთხვევაში რაოდენობაზე კი არ არის საქმე, ამ შემთხვევაში პრეცედენტია საოცარი, ეს ხო ფაქტობრივად სანქცია, მოდით ყველაფერს დავარქვათ თავის სახელი, ხო? ეს სანქციაა. ანუ გიწესებენ სანქციას და არ გაძლევენ დაფინანსებას იმ შემთხვევაში, თუ საქართველო ვერ უპასუხებს დემოკრატიის მოთხოვნებს და მოდით ახლა ბატონებო და დაუბრუნდეთ საქართველოს და როგორ უნდა უპასუხოს დღევანდელმა საქართველომ დემოკრატიის მოთხოვნებს. რას ვხედავთ? გამოჯგიმულ ერთპარტიულ პარლამენტს, ამ გამოჯგიმულ ერთპარტიული პარლამენტის მიერ არჩეულ ერთხმიან მთავრობას, ორ კანონპროექტს, რომელზეც უკვე ვისაუბრე, რომელიც მიზნად ისახავს პოლიტიკური სპექტრის უბრალოდ სიკვდილს საქართველოში, მედიის წინააღმდეგ გალაშქრებებს, ხო? და ყვავის დემოკრატია საქართველოში, ბატონებო, ყვავის ამერიკას რომ გაუკვირდება, იმგვარი დემოკრატია გვაქვს და როგორ ვერ ჩააბარებს ახლა ქართული ოცნება ამ გამოცდას, ღმერთო კი მომკალი, ხო? გეკითხებით ახლა ასეთ ამ შანსის გამოუყენებლობა საქართველოს მოსახლეობის მხრიდან, რომელიც ვალდებულია დაიბრუნოს სახელმწიფო. საქართველოს ხალხმა უნდა დაიბრუნოს სახელმწიფო. ხო, აი ამაზე მინდა კითხოთ, ბატონ ხატნა, არსებობს აქამდე ყოველ შემთხვევაში რაც არ უნდა პრობლემები ყოფილიყო, ჩანდა რომ მოსახლეობას მოთმინების რესურსი მაინც ჰქონდა. დარჩა კიდევ ეს რესურსი და დარჩება ეს 2021 წელში იმ ეკონომიკური კრიზისის ფონზეც, რომელსაც ველოდებით სამწუხაროდ და ჩვენ კრიზისის პიკში არა ვართო გითხრა ნოდარ ხარშილაძემ ინტერვიუს დროს. აი ამ ერთპარტიულ ერთფეროვნებას, რომელსაც ვადევნებთ ჩვენ ყველანი თვალს და რაღაც კომუნისტ წარსულში გვაბრუნებს და ყველას გვახსენებს იმ მართლა რუხფერებს, რომლიდანაც ძლივს დავაღწიეთ თითქოს თავი. აი ამას რამდენი ხანი მოითმენ საქართველოს მოქალაქეები და თქვენ ამბობთ, რომ საზოგადოებაზეა ბევრი რამ დამოკიდებული, როგორც ჩანს დიდ ფსონს პოლიტიკოსებზე არდებთ. საზოგადოებას თუ დარჩა თმენის რესურსი, რას ფიქრობთ თქვენ და როგორ უნდა შეცვალოს მან აი ეს ერთფეროვნება, რომელზეც საუბრობთ? არა, როგორ არ ვდებ დიდ ფსონს პოლიტიკოსებზე, პოლიტიკის, იცით რა, გარკვეულწილად საზოგადოების რეაქცია გარდა დაღლილობისა და გარდა იმისა, მე ამით დავიწყე საუბარი. ის, რასაც ჩვენ უყურებთ, ეს არ არის თვითდინებით მიმდინარე პროცესი. საქართველოს საზოგადოების აი ეს პასიურობა, დეპრესიულობა, მე უფრო მეტსაც ვიტყოდი, ხო? ეს არის სწორედ მიზანმიმართული ფსიქოლოგიურ დივერსიული ოპერაციის შედეგი, რაც დღეს ქართულ საზოგადოებას ჭირს და ჩვენ აქედან უნდა დავიწყოთ. პრობლემის ძირში უნდა ჩავწვდეთ, რა უნდა გავაკეთოთ იმგვარი, რომ აი ეს ფსიქოლოგიური ომის თუ საინფორმაციო ომის შედეგები აღმოვხრათ საკუთარ მოსახლეობაში. თუმცა ამას გარკვეული ობიექტური მიზეზები გაუცხოებისა საზოგადოებისა ოპოზიციის მიმართ აქვს, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ოპოზიციამაც უნდა გადაიაზროს საკუთარი როლი, ადგილი და ფუნქცია და შეცდომები საზოგადოებასთან ურთიერთობაში. მე მრჩება შთაბეჭდილება, რომ ოპოზიცია დარჩა სრულიად ძველ პარადიგმაში და მას არ დაუწყია ახალი ურთიერთობების ფორმების ძებნა საზოგადოებასთან და დღეს რეალურად საზოგადოების უდიდესი ნაწილი საკუთარ პრობლემებთან, საკუთარ ტკივილთან არის მარტო, მას გვერდით არც ერთი პოლიტიკური ძალა არ ეგუება, რომელიც მის აი ამ ტკივილს გაიზიარებს და მასთან ერთად ქუჩაში გამოვა საკუთარი უფლებების დასაცავად. ხდებით, ეს მომენტია. უკაცრავად, ბატონ ხატნა, საკუთარი უფლებების დასაცავად არჩევნების დროს თუ თქვენ გულისხმობთ რევოლუციას, მე უკვე მეშინია ამ სიტყვის თქმა, ყველა სხვანაირად თარგმნის მას, მაგრამ ფაქტია, რომ რევოლუცია თავის თავში ნიშნავს იმას, რომ ხალხს აღარ შეუძლია ძველი მმართველობის მოთმენა და მმართველებს აღარ შეუძლიათ მართვა ქვეყნის. არა, მე კატეგორიულად გამოვრიცხავ ყველანაირ რევოლუციას, მაგრამ ხალხის ქუჩაში გამოსვლა რევოლუცია მაინც რატომ არის და რატომ ისმის ტოლობის ნიშანი, რატომ სვამენ მაგალითად ტოლობის ნიშანს ხალხის ქუჩის პროტესტებსა და რევოლუციას შორის. არა, ბატონებო, როდესაც არჩევნები ვერ გამოხატავს სრულად მოსახლეობის ნებას, ასეთ შემთხვევაში მას შეუძლია გამოვიდეს და
ქუჩაში გააპროტესტოს, ხმამაღლა გააპროტესტოს, ასე ვთქვათ, ის ძალიან მძიმე გარემო, რომელშიც დღეს ქვეყანა ცხოვრობს. ხო, ეს კონსტიტუციით დაშვებული უფლება და ნამდვილად არ ნიშნავს ეს რევოლუციას, მაგრამ ნიშნავს იმას, რომ სამწუხაროდ საქართველოში ეს ჩამოყალიბდა ძალიან ცუდ ტრადიციად, რომ ხელისუფლებას ამომრჩევლის საკუთარი მოსახლეობის ხმა ესმის არა არჩევნებზე გაკეთებულ არჩევანს ითვალისწინებს და ყურს უგდებს ხელისუფლება, არამედ მხოლოდ ქუჩაში გამოსული საკუთარი მოსახლეობის მოთხოვნებს ითვალისწინებს. ეს ძალიან ცუდი ტრადიციაა და იგივე ტრადიციას მიყვება ქართული ოცნებაც. თუ ქუჩიდან არ გაიგო, თუ ზურგს უკან არ იგრძნო, ხალხის ძალიან ცხუნვარე სუნთქვის ხმა და არ ჩაესმა, ხო? ასეთ შემთხვევაში ის არ რეაგირებს. შემოლაწუნების ტოლფასია. აი, როდესაც ხალხი ქუჩაში გამოდის და ქუჩაში აპროტესტებს ამას და იგივე არის ეს მოკლედ რომ ვთქვა, საზოგადოების აქტიური პროტესტია იმისათვის აუცილებელი, რომ ეს პროტესტი შეისმინოს ხელისუფლებამაც და იგივე დასავლეთმაც ნახოს, რომ საქართველოს საზოგადოებისთვის დღეს ისეთივე მნიშვნელოვანია თავისუფალი სუნთქვა, პერსპექტივის განცდა, ის რომ ისინი ღირსეულ სახელმწიფოში ცხოვრობენ და ის რომ თავად ისინი არიან ღირსეული ადამიანები და სახელმწიფოს შენების პროცესის მონაწილეები. ეს უნდა დაინახოს იგივე დასავლეთმა, თორე დასავლეთმა და კიდევ ერთხელ რადგან დასავლეთი ახსენეთ დახვეტავს, ასე ვთქვათ. გეთანხმებით ქალბატონ ხათუნა და რადგან დასავლეთი ახსენეთ, მინდა ფასილიტატორებზე გკითხოთ, რამდენად მნიშვნელოვანია მათი როლი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის მშენებლობაში, მაშინაც კი თუ დღეს ფასილიტატორები ამბობენ, რომ კი ბატონო არიან ჩვენთან ერთად დემოკრატიის აშენებაში, მაგრამ ისინი ბევრს ვერაფერს აკეთებენ, ფაქტია ამისთვის. ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ მაშინ? ამისათვის უნდა გქონდეს თუ არა კვლავაც დასავლეთის იმედი? ჩვენ უნდა გქონდეს საკუთარი თავის იმედი. ქართულმა ოპოზიციამ პირველი რაც უნდა მოახერხოს და აუცილებლად გამოვლენ ახალი პოლიტიკური ძალები, მე ვფიქრობ, განახლება ქართულ პოლიტიკას ნამდვილად სჭირდება. რაც უნდა გააკეთოს პირველი, უნდა გააკეთოს ის, რომ ადამიანებს დაუბრუნოს საკუთარი შესაძლებლობების რწმენა. ეს არის სასიცოცხლო დაუცილებელი. სხვაგვარად ამ ქვეყანას და ამ საზოგადოებას ვერ გავაცოცხლებთ. აი ეს რწმენა დაბრუნებული საზოგადოება უკვე თავის სათქმელს იტყვის. რაც შეეხება ფასილიტატორების იმედად ყოფნას, ნამდვილად არ უნდა ვიყოთ ფასილიტატორების იმედად, თუმცა იგივე ფასილიტატორებიც უყურებენ იმას, რომ ხალხი პროტესტის ნიშნად ქუჩაში არ გამოდის და მოდით ამას კორონას ნუ დავაბრალებთ მხოლოდ რა. ბელორუსშიც არანაკლებია კორონა, მაგრამ 100,000-ობით ან როგორ არიღლება ეს ხალხი, ან რა მენტალობა აქვს, მართლაც ამასთანავ ჩემს კოლეგას ვესაუბრებოდი, რომ ალბათ ის ენერგია, რაც ჩვენ 30 წელი ქუჩაში ყოფნას დავახარჯეთ და ბელორუსებს ამისი გამოცდილება არ ქონიათ, ეს მთლიანად აკუმულირებულ ენერგიას ეხლა ხარჯავენ ქუჩაში და ამიტომ გამოდის ყოველ შაბათ-კვირას 100,000-ობით კაცი მეთქი, მაგრამ ხომ ცხადია, რომ აი ამ კორონამაც კი ვერ შეაშინა. ამიტომ ჩვენ უფრო ღრმად უნდა ვეძებოთ ამის მიზეზები და ის ფასილიტატორებიც უყურებენ, სადაც უფრო სუსტი რგოლია, თან არ დაგვაუწყდეს, რომ თავარი ფასილიტატორი ამ შემთხვევაში ამერიკის ელჩი და მისი ადმინისტრაცია დღეს არის გადაბარების რეჟიმში, ხო? ამიტომაც ის მკვეთ ნაბიჯებს ვერ გადადგამს და ის თან უყურებს საქართველოში გარემოს გახედავს ქუჩებს, მოკრიალებული, მოცარიელებული რაღაცა, იმას კაციშვილი ქუჩაში არ გამოდის, შიმშილით იხოცება ხალხი და აქტიური პროტესტის ფაზაში ვერ გადავიდა და ამიტომაც ისიც ფიქრობს, რომ სადაც არის სუსტი რგოლი ამ ორ მხარეს შორის, ხო? მოდი დროებით, სანამ ჩემი ადმინისტრაცია შეცვლილა, იმ სუსტ რგოლს მივაწვევი, რომ როგორმე პარლამენტში შევიდნენ და ასე ვთქვათ, მრავალპარტიული პარლამენტი მივიღოთო, იმიტომ რომ მხარდაჭერას, აქტიურ მხარდაჭერას საზოგადოებისას ისინიც ვერ გრძნობენ, მაგრამ ამასაც რომ თავი დავანებოთ, ჩვენ ფასილიტატორების იმედად ყოფნა არ გვარგებს. როდის იყო ქართული ოპოზიცია 10 წლების გამოცდილება რო აქვს დასავლეთის დედაქალაქებთან ურთიერთობის, აქ მყოფი ელჩების იმედად დარჩენილა. ასე არ ყოფილა და მოდით ნუ დავაბრალებთ ამასაც მხოლოდ კორონას. კეთილი ინებონ, რკინის ქალამნები ამოიცვან, ვისაც აქვთ კონტაქტები და ჩამოიარონ დასავლეთის ქვეყნების დედაქალაქები და აქ კი არ ისხდნენ ძალიან სასიამოვნოა ბევრი მათგანის სმენა თქვენი ეთერებიდან, მაგრამ ეხლა თავარი ბრძოლა ვაშინგტონშია მოსაგები და ეს მათ უნდა ესმოდეთ და კეთილი ინებონ წაბრძანდნენ და ფანჯრიდან კარიდან რო გამოუშვებენ ფანჯრიდან შევიდნენ იქ. აქ იმაზე კი არ არის ვიღაცა მოხდება თუ არ მოხდება პარლამენტში. სახელმწიფო გვაქვს ხალხო დასაბრუნებელი.
სახელმწიფო კიდე სანამ გვიან არ არის და 2021 წელი ამისთვის შანსია და მოდით ყველამ ერთად გამოვიყენოთ ეს შანსი. იმედია ეს ასეც მოხდება. ჯერ ჩაკეტილ სამყაროში ვცხოვრობთ ამ პანდემიის გამო და საზღვრების გახსნისთანავე. ალბათ ქართველი პოლიტიკოსები თქვენს რჩევას გაითვალისწინებენ. მადლობა ქალბატონ ხათუნა, დამდეგს გილოცავთ. გისურვებთ 2021 წელს ნაკლები პესიმიზმით და მეტი ოპტიმიზმით და ბევრად უფრო გამარჯვებულები საკუთარ დამარცხებებზე გამარჯვებულები შევხვედროდით. პესიმიზმის იმედად ყოფნა არაფერს არ მოგცემს. წარმოუდგენელია პესიმიზმი დაამარცხო. მით უფრო რომ დარწმუნებით გეუბნებით, იხსნება შესაძლებლობების ფანჯარა, ბევრი მიმართულებით, თავარია ეს დავინახოთ, გამოვიყენოთ, ვიპოვოთ საკუთარ თავში ძალა, ახალი მიზნების დასახვის, ახალი გზების გახსნის და გამარჯვებისკენ ამ ხალხის წაყვანის. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა დიდი.